Шкодас история დაიწყო ჩეხეთში 129 წლის წინ. ორ ბორბალზე დანებება არ გჩვევია. ყველაფერი ხომ ზუსტად გამოწვევით დაიწყო. 26 წლის წიგნების გამყიდველი ვაკლავ კლემენტი საკუთარი ველოსიპედის უხარისხო ნაწილებზე ჩიოდა. ამიტომ მიუხედავად ტექნიკური გამოცდილების ნაკლებობისა, ველოსიპედები შესაკეთებელი მაღაზიის გახსნა გადაწყვიტა. ისეთის, რომელიც მომხმარებლის ნებისმიერ მოთხოვნას დააკმაყოფილებდა. გვერდში თავისი ახლო მეგობარი და მოსახელე ვაკლავ ლორენი ამოუდგა და ასე გამოჩნდა შკოდას პირველი ტრანსპორტი. ორბორბლიანი, სახელად სლავია. თუმცა ამაზე არ გაჩერებულან. მათი გამომგონებლობის ნიჭი კიდევ ერთხელ გამოჩნდა 1899 წელს, როდესაც მოტოციკლის წარმატებას ავტომობილიც მოჰყვა. ავტომობილი, რომელიც რეალურად ზრუნავდა მომხმარებლების საჭიროებებზე. შემდეგ გაჩნდა მიზანი საერთაშორისო ბაზრის დაპყრობა, რაც შკოდამ ასევე წარმატებით შეასრულა. შემდეგ იყო მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი, თუმცა ეს გამოწვევაც გადაილახა. პირიქით, პრობლემების მოგვარებამ გაზარდა კომპანიის გამომგონებლობა და წარმატება. სხვა ავტომობილების მწარმოებლები ქრებოდნენ. შკოდა კი რადიკალურად წვიდა პროდუქციას და მომხმარებელს უფრო განვითარებულ და ფართო აუდიტორიისთვის ხელმისაწვდომ ავტომობილებს თავაზობდა. და კიდევ ერთხელ, მიუხედავად წინააღმდეგობებისა, 50-იანი წლებიდან შეიქმნა დღეისათვის უკვე ლეგენდარული ავტომობილები. შემდეგ დაიწყო ახალი, Volkswagen-ის და Skoda-ს პარტნიორობის ერა. ჩვენი ცოდნის გლობალური მოთამაშის გამოცდილებასთან გაზიარება. და შეიქმნა ახალი თაობის Octavia, Kamiq, Superbi, Scala, Kodiaq და სხვა მოდელები, მათ შორის ელექტროძრავით. ყოველი მოდელი შესანიშნავი დიზაინით და სხარტი იდეებით მთელ მსოფლიოს ალაპარაკებდა. შედეგად შკოდამ არა მხოლოდ დაარწმუნა, არამედ აღფრთოვანა მილიონობით მომხმარებელი 100-ზე მეტ ქვეყანაში. 2004 წლიდან კი შკოდა საქართველოშიც გამოჩნდა. 129 წლის შემდეგ ჩვენი ავტომობილების ელექტროფიკაცია და ბიზნესის დიჯიტალიზაცია მიმდინარეობს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მუდმივი განვითარება და თანამედროვე ტენდენციების ბრენდის შეგრძნებებში გადმოთარგმნა. სწორედ ამიტომ უკვე სრულიად ახალ ვიზუალურ სახესა და ხასიათს წარმოგიდგენთ. ერთად კიდევ გრძელი გზა გვაქვს გასავლელი. შკოდა, დროში გამოცდილი ევროპული ხარისხი.